Შეიქმნა პრიორიტეტების კომისია, რომელიც იმსჩელებს როგორც ბიუჯეტში შესაძლებლობებთან დაკავშირებით გასატარებელი ღონისძიების შესახებ, ასევე ახალი ინიციატივების და ახალი პროგრამების შესახებ. დღეს კონდა ასეთი შემთხვევა, ჩვენ ვფიქრობთ უბრალოდ თავობას აქვს იდეა, რომ დააფინანსოს მცირე და საშუალო ტურისტული ბიზნესი და აქედან გამომდინარე პრიორიტეტების კომისიამ განიხილა სწორედ ამ განკარგულების პროექტი. ისეთი რეგიონისთვის, როგორიც არის აჭარა, ანუ რეგიონისთვის, რომლისთვის ტურისტული მიმართულება არის პრიორიტეტი, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი იყო დღეს კომისიაზე გატანილი. კომისიის წევრებმა ერთხმად დაუჭირეს ხარს აღნიშნული პროექტის შემდგომ ეტაპზე გადასვლას, ანუ უკვე მოხდება დეტალების ანალიზება და შესაბამისად დამუშავდება პროექტი. ჩვენ ქონდა შემდეგ სახის, ესე რა თქვა, შენიშნა რეკომენდაცია ტურისტულ ბიზნესად იყო გარკვეული რამოდენიმე კატეგორიაზე იყო აქცენტი გაკეთებული და ჩვენ მიგვაჩნია, რომ რადგან ეს არის განკარგულება, უნდა იყოს უფრო ზოგადი ხასიათით, ხოლო როცა შემუშავდება უშუალოდ პროექტი და პროგრამა, სადაც იქნება უფრო დეტალურად ჩაწერილი თქვა რომელ ტურისტულ ობიექტებზე და რომელ ტურისტულ ბიზნესზე იქნება აქცენტი გაკეთებული, მაშინ მოხდეს უფრო დეტალიზირება თუ რომელ მიმართულებით უნდა მოხდეს ახალ, ასე რომ ვთქვათ, სახელმწიფოს მხრიდან მხარდაჭერა.